Ассоциация Рустав Велос организует Руставши традиционный ველომსვლელობა გაიმართა მსვლელობა ქალაქის შემოსასვლელიდან დაიწყო და ცენტრალური ქუჩების გავლით რუსთავის მერიის შენობასთან დასრულდა. Ღონისძიების ორგანიზატორების თქმით ველომსვლელობა ჯანსაღი ცხოვრების და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაციის მიზნით გაიმართა. Მათივე თქმით ქალაქში ველომოყვარულთა რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. Ველომოყვარულების უსაფრთხო გადაადგილებას საპატრულო პოლიცია უზრუნველყოფდა. Традиционно ატარებთ ყოველთვიურ ველომსვლელობას, რომელიც ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. Ჩვენ ზაფხულის თვეებშიც ტრადიციულად ჩავატარებთ ჩვენი ველომსვლელობები. Დღეს ხედავთ, რომ 70 მონაწილემდე ვართ და სექტემბრის თვეში უკვე მაქსიმუმ მაჩვენებელს მივახცევთ, ქალაქი შეივსება. Ჩვენ მოუწოდებთ ტრადიციულად, რომ ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი გამოვიყენოთ გადასადგილებლად, ჩაერთონ გამწვანების აქციებში. რუსთავის ველომოყვარულთა ასოციაცია უკვე მერამდენე ყოველთვიურ აქტიურ ტრადიციულ ველომსვლელობას მართავს კრიტიკულ მასას, რომლის მთავარი გზავნილი გახლავთ ის, რომ ველოსიპედი არ არის მხოლოდ ერთგვარი ველოინვენტარი ან გართობის საშუალება, ეს არის მუნიციპალური ტრანსპორტის ერთგვარი ალტერნატივა, როგორც ყველაზე ეკომეგობრული ტრანსპორტი, და ჩვენ მოქალაქეებს მოუწოდებთ, რომ გადმოსხდნენ ველოსიპედებზე და ერთად ვიზრუნოთ ქალაქის ეკოლოგიური გარემოს გაუმჯობესებაზე. პარალელურად ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და ამავდროულად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ველოსიპედი უფრო მეტია, ეს არის ჩვენი მენტალური განვითარების ერთ-ერთი მაჩვენებელი და იმით ვიტოვებთ, რომ ყოველ ჯერზე ველოსიპედების ზრდის პროპორციულად ჩვენ უფრო გავიზრდებით.